ყოველთვის გამომგზავრებ ბიემ ბიბლიოთეკაში. Ძალიან ნერვიულობ, რაც გავიგე სიტყვა რეორგანიზაცია. იმდენი აზრებების თავში, არ ვიცი რა მოხდება ბიემ ბიბლიოთეკაში. ჯობს ისე ლუკას მოუსმინოთ. Мокет сексайт ეს წიგნი აღმოვაჩინე. Телефонით მოყოლილი ზღაპრები. Ау, რა მაგარია წარმოქმნილი телефонით მოყოლილი ზღაპრები. შეკითხო და ნახავ. Უფრო საინტერესო წიგნი მაქვს. Კარგი რა მარიამ, რა დროს წიგნებია? Ам გაგანია რეორგანიზაციის დროს. ლუკას და მის სავიზიტო ბარათს. განაჯობა ლუკა, განაჯობა მარია. განაჯობა ბავშვებო. განაჯობა. ბიემ ბიბლიოთეკა ძალიან საინტერესო წიგნებით არის. რაც მარიამის დამსახურებაა. აი ეს კი ახლა ხანს გამოვიდა. ახლა არა მარიამ. დღიდან ლუკას ბიემ ბიბლიოთეკის მოიტანს ძალიან საინტერესო ინფორმაციას. აბა გოგოებო, ბიემ ბიბლიოთეკა ახალ წიგნებს ელოდება. ძალიან მიხარია თქვენ სტაფში რომ ვხდი. ეს უძველი ბოტასის დამსახურება. ამიტომ ამ ორიგინალურ საყვავილეს ბიემ ბიბლიოთეკის თანაზე მოვათავსებ. ახლა დაგტოვებთ. იმდენი საქმე გვაქვს, იმდენი წიგნი გადასაკითხი. საიდან დავიწყოთ? მოვიფიქრეთ, ამოდი.